Dres që nda, i la pare kot, aset sa gjitë këse, filosofia dhe literatura. Esim dhe në titi, da im dhe në damu, curavi, tema dhe cilin sari skoc, Romar Kadavić, rat, eset kustaru filosofosoba, shi, Rom, tavidan bjo, unda mom nahot, Cătri Cebirebi, imis pisrom, sa gitrida ce e leba, nateli e gostunca, e si natele filosofie, asta mi ar trebui să mă dăm, șepar de bit ia holme, samuțien slepși, mi-ar mahsosat conda, ți-am batara vii ca o mașină. Magra, it că mebo da, ustaul este aici, uegeti nuși, ci pies dramaturgi, imis piesa, Mihail Tumanishvili m-a dat ga, filosofii, doctori, da, i că eti că mi-e un neba meores. De pe urmă, spus că am gebi nerari să filosofia, da. Filosofia are și s-o ruce, să mai la parcop, da, și energie smis, da, și la parcop, da, mi-ar mi-e smis. Mi-ar mi-e dar om de am tipis. Sau poate că am găsit destumța, atunci când ai nevoie de alian beuri, hricioie bici alian beuri, lacune bici arieli adgilebi, role bici ce izle baro. Tu ești mai dami să-ți schirom, sau vreau să am teme pe ares modes, mă gram, mes mistar, mes miskage, badar, gage, bese, alian pirobiti, se tot ține bebi ares. Eu că gîți haritrom, este admit că cel din sarisco tema, filosofia da, literatura. Ramden nataris filosofia literaturului, dar ramden nataris literatura filosofiuri. Rad când a priori și el bat cuatrom, axa de otit cu sarcara pe diararis, filosofia și aris cea de buliseti, literaturul esenția, în teatrul arsis, azris, terazgi, de starcuit, am și întoarce și terminis sizusteze, tau sau deb. Romelic, ugam Ivan Ișnev Simazirom, filosofie, sazris, carcouli, sazris, țarmocnis, textualuri, practica. Magram. Roca aia s-a zis se la paragop, ce în acat sunt ne dau văzut tot. S-a gutuit ontologiul în copiere, bit s-a zis se la paragitu, literatura s-a zis se, n-at cum i-a arătat să o spui să o s-a zis s-a zis s-a zis literatura s-a zis s-a zis. Filosofia, short saris, este sahiazri sagan, sahiazri, sahiazri bisagan, imdoro, filosofiul discursului, mudam deus, este ti elementi, da, este ti tvitkmari elementi, romesat, meram, am arătat și zahta, este ti idiotul element, imdoro. Filosofiul discursi, tai să guli smup, să arăți set metrele basan, metrele bisi set tips, romelica aris cam holoebuli, tai să tau și ari usar geblo, ara uxara nairi, să tu cat literaturul li rezoni, literaturul li sazrisi, tam de nadi sam ceansa ri azris perusat smoglebuli aris, tam de matruceț filosofia zet medat ca de aici reba holme. Tvitka gebis aiset, tvitka gebis aiset, velci, romlis gulismops, tavidan bolom de gashishvili basim sazrono, tehnesi, romlis akhasiyetes filosofias, is uke vardeba kholme ravatset ukherkhul mdgomareobashi, uke ver igebs is, ver ugebs. Saguthar tau, saguthar discurs, da, nakedan, itreba, aberrațiile bisai, se timpteli, da, nakadi,
რომელსაც ნამდვილი ფილოსოფოსი ან კარგი ფილოსოფოსი უბრალოდ რო თქვათ, ისევ და ისევ სათავისოდ იყენებს ხოლმე. ამიტომ ფილოსოფია იმუნდა გადის ესეთ გზას, ესეთ სილასა და ქარიბდას შორის. Ის უნდა იყოს მოკლებული ჯანს აღაზრს ლიტერატურული აზრის სახით, მაგრამ ამავე დროს მისი საზრისული ველი უნდა იყოს ისეთი, რომ არ იყოს მოკლებული, მთლად არ იყოს, ან ბოლომდე არ იყოს მოკლებული ლიტერატურის თვის დამახასიათებელ კატეგორიებს. Აი მაგათ მეტაფორა. მეტაფორული აზროვნება ფილოსოფიურ აზროვნებაში ითვლება, ნუ ნაკლად რო არა ვთქვათ, ნუ ესეთ იმათ. მაინც კარტონად არ ითვლება, მოკლედ, ფონტონად არ ითვლება, რომ ფილოსოფია ეს არის კაცრი დისციპლინა, კაცრი მეცნიერება. ჰუსერლის არის ფილოსოფია, არის ლოგიკური მეცნიერება, მას გააჩნია თავისი დისკურსული ველი და ამ ველში უნდა იმოქმედოს მან. მაგრამ როცა გადავხედოთ 20 საუკუნის ახალ ფილოსოფიას, უფრო ზუსტად სიცოცხლის ფილოსოფიიდან დღემდე, ვხედავთ, რომ ფილოსოფიამ დაკარგა ეს, ასე ვთქვათ, მეტყველების, აი ეს, ასე ვთქვათ, ჟანრი. Da, იქცა თავისუფალი, ხშირად ვოლუნტარისტული, თვითნებური შელობებსაც ვერ დაარქმევ ამას, ესეთი ცოცხალი რეფლექსიების ნაკადად, რომელშიც შიგნით უკვე საკუთრივ ფილოსოფიური ტექსტების ციტატურობის ისეთი დიდი დიაპაზონი არის, რომ ნებისმიერ სისტემურობაზე და ნებისმიერ ისეთ კატეგორიულობაზე ლაპარაკი ზედმეტია. და მაინც ჩვენ დავბრუნდით ახლა ისევ და ისევ ამ საკითხს, ხო? მე შევეცდეთ ახლა, რომ რაღაცნაირად ამეხსნა ის, თუ რა არის ფილოსოფია, მაგრამ ალბათ ვერ ახსენი, ალბათ ვერ გაგებინეთ, ალბათ მეც ვერ გავიგე. Dar supra mea dat silo fome, dar ați zis gagebas, ești categoriul lui, categoriul lui, ești nebiti aparat, ești moșvelie bit, mi tu pro ghisl te bai să azri, îmi dorom filosofia ucvars, dar arts ucvars, ești თვითნებური, ძალიან მიხმარე სიტყვა ეს, ვოლუნტარისტული რეფლექსიები. ანუ ის, რაც უხდება ლიტერატურას, ის ფილოსოფიისთვის არის თითქოს რაღაცნაირად ზედმეტი, შეიძლება არა, მაგრამ საჩოთი, რომ ფილოსოფია არის ამბიციური საქმიანობა, ამბიციური დისკურსი, ამბიციური ტექნე, და ამ ამბიციურობას ძალიან ხშირად ეწირება ხოლმე ის უშუალო განცდა, როგორც ბერგსონი წვის ცოცხალი აზრი. ცოცხალი აზრი ფილოსოფიას არ უყვარს, ყოველ შემთხვევაში არ უყვარდა, მაგრამ გავიდა დრო და მეუღლესობა სიცოცხლის ფილოსოფიიდან დღემდე ფილოსოფია იმდენად შეიცვალა ორიენტირები, რომ ის აი ამ ცოცხალი აზრის მოხელთების პროცესში თანთან დაუახლოვდა ლიტერატურას. არა გაგებით დაუახლოვდა და როგორ დაუახლოვდა. მოკლედ, მოხდა ლიტერატურის ონტოლოგიზაცია და ონტოლოგიის, მოდი ასე ვთქვათ, ლიტერატურალიზაცია, თუ ლიტერატურება. ახლა მეორე საკითხი. მეორე ვიცი, რომ პირველი საკითხი ჯერ ბოლომდე არ მიგვიყვანია, მაგრამ ბოლომდე მიყვანის არსებობს კიდე, ბოლომდე მიყვანის, ბოლომდე მიყვანა. ბოლომდე მიყვანაც არის ისეთი პროცესი, რომელიც ხშირად არ საჭიროებს ხოლმე და ძირითადად არ საჭიროებს ხოლმე ესეთ კატეგორიული გაგებით, კატეგორიალური უკაცრავად გაგებით ბოლომდე მიყვანას. Რა არის ახლა ლიტერატურა?
ესე ძალიან ამბიციურ და ძალიან სარისკო საკითხი დასმა. ლიტერატურა არის ყველაფერი, რაც მიემართება ადამიანის ტექსტუალურ პრაქტიკას, მის ინტენციას, მის მიდრეკილებას, რომ სამყაროში არსებული ყოველყოფიერი იქცეს ლიტერატურული ველის არ ამ სოციოლოგიური გაგებით, რაც ჩვენ პირველ ლექციაზე ვლაპარაკობდით ნაწილად, და აი ამ გაგებით ჩვენ გავართ ესეთ ახალ სილასა და ქარიბდას შორის. ესე იგი, რაში მდგომარეობს ახლა ეს სილა და ქარიბდა? ფილოსოფიური ტექსტი ავიღოთ ჩვენ და ლიტერატურული ტექსტი, ორივე ტექსტია. შეიძლება ეს ფილოსოფიური ტექსტი იყოს ზეპირი მეტყველების, ასე ვთქვათ, ან დიალოგის პრინციპით მოცემული და შემდეგ იყოს ის ჩაწერილი, ხო? და არა თავიდანვე დაწერილი, ამას არ აქვს ამ შემთხვევაში არსებითი მნიშვნელობა. როცა ჩვენ ფილოსოფიურ ტექსტს ვლაპარაკობთ, ეს ფილოსოფიური ტექსტი უნდა იყოს განთავისუფლებული კონტექსტებისაგან. ესე იგი, ფილოსოფიაში ზედმეტად მოძალებული კონტექსტები ხელს უშლის საზრის მისი პირველქმნილი მოხელთების გზაზე. რა იგულისხმება ახლა ამაში? შევეცდები ახსნა. ანდა თქვენთან ერთად გავიგო. ავიღოთ ჩვენ თქვენ გადაღებული პლატონის იდეათა სამყარო. პლატონის იდეათა სამყარო არის, ნიშნულობს იმდენად, რამდენადაც ის მას მოცილებული აქვს ის გარე ონტოლოგიური აპკი. ან ეს გარე ონტოლოგიური გარემოებები, გარეყოფიერებითი გარემოებები, რომლის მიხედვითაც ამ იდეებში ჩვენ შეიძლება ჩავსვათ რაღაცა მოცემულობები. ძალიან მარტივი მაგალითი თქვათ, ორჯერ ორი ოთხია, ამაში იგულისხმება არა ორჯერ ორი ორი მობილური, ამათგანაც ამას უყურებო, ორი მობილური ტელეფონი პლუს ორი მობილური არის 4 მობილური ტელეფონი, ამას არ აქვს მნიშვნელობა. როგორც კი ჩვენ შემოგყავს მასში ამ ორში საგანი, როგორც კი შემოგყავს უბრალოდ ნივთი და საგანი სხვადასხვა რამ არის. ამას ცალკე ვილაპარაკეთ, როდესაც გვექნება ალბათ ლაპარაკი ლიტერატურულ ნივთზე, ლიტერატურის ნივთზე და ლიტერატურის ნივთიერებაზე. თუ რაზისგან შედგება ეს ლიტერატურა, როგორ კეთდება ეს ლიტერატურა, მაგრამ დავამთავროთ ის მშელობა. მოგეთ, ფილოსოფიას არ უყვარს კონტექსტი, ფილოსოფიას ცდილობს კონტექსტებისაგან რედუცირებას, დაყვანას აიმ რაღაც წმინდა არსებებამდე, წმინდა ესენციებამდე. ეს მეთოდი ცნობილი არის ეგეთ ფენომენოლოგიური მეთოდის სახით. ესე იგი, ყველა ფილოსოფია არ შედგება იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც სულ პატარა ლაკუნაც კი, სულ პატარა სიცარიელეც კი დარჩება აიმ ნივთისაგან მიმავალ გზაზე. მაგრამ ამოედო საქარი აქტკება მეორე საკითხი. ჰუსეინის ცნობილი დევიზი: უკან საგნებისაკენ, ანდა უკან ნივთებისაკენ. რას ნიშნავს იგი? მე ვცდილობ, რომ აღაცილო ფილოსოფიურ რეფლექსიას ნივთი, დავიყვანო ეს ნივთი ამ ნივთის პირველ არსამდე, მაგრამ ამოედოს მე მჭირდება ნივთი იმისათვის, რომ ეს პირველ არსი თავისი წმინდა სახით მოვიწიო. ლიტერატურა სხვა შორის სწორედ აი ამ ტოპოსში, ამ ადგილას გადაიკვეთება
filosofie asta. Filosofie, literatura și ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი ხა მოდული სიტყვა თქო რელევანტური ნივთი მაგრამ ეს ნივთი უნდა იყოს რაღაცნაირად შეთანადებული უნდა იყოს მეთქი მე ხა მე უხერხულება კიდე ცოტა უნდა იმიტომ ლიტერატურას და არც ფილოსოფიას არ უყვარს გასაკუთრებულ შემთხვევაში ლიტერატურაზე ალაპარაკი ეს უნდაობითი მშელობა შენ უნდა შენ უნდას მომენტი უნდა გამოირიცხოს, იმიტომ რომ საერთოდ კულტურული კრეატურის, კულტურული შემოქმედების, კულტურული საზრის წარმოქმნის პრინციპი მდგომარეობს მე მინდაში და არა შენ უნდაში. შენ უნდა, ეს არის ინსტიტუციური სიბრტყე იმის დასახასიათებლად თუ როგორი უნდა იყოს, როგორი უნდა, როგორი ან უნდა იყოს, ან არ უნდა იყოს ლიტერატურა. Ai mai ხლა la paracop. Da, picrop imaze. Ramdea tu mșelop. Ramdea mșelop literatura. Ramdea duahlov de bi literatura. Suahlov de bi literatura. Si cil de ba me. Cilop rom ai filosofiuri. Filosofiuri. Cavarcine bi mă vișvelio. Imi spisrom cavarc ioraris literatura. Ისე როგორც თქვა ფილოსოფიაზე მსჯელობისას ჩვენ გვჭირდება კიდევ ლიტერატურული ხავარჯინები იმისთვის რომ გავარკვიოთ რა არის ფილოსოფია მაგრამ აი ამ გაწევ-გამოწევაში ჩვენ შეიძლება რომ სადღაც შემოგვეხეტოს აი ის რასაც ჩვენ ვეძახით ლიტერატურის ლიტერატურულ ფაქტურას ან ლიტერატურულ ტექსტურას რომელიც მოქმედებს აი ესეთი აპრიორული განცდით. ხო, ჩვენ რო ვკითხულობთ, თქვა, ნებისმიერ ტექსტს, ან და ვეც, ან და თუნდაც ვათვალიერებთ ნებისმიერ ტექსტს, ჩვენ უკვე გვაქვს რაღაც გარკვეული დამოკიდებულება იმისადმი. ეს არის თუ არა ლიტერატურა. თუნდაც გრაფიკულად. Ჩვენ რა ვიყო, თქვა, ეგვე ტექსტი, თქვა, პოეტური ტექსტი და ის პოეტური ტექსტი წავიკითხოთ, როგორც ამობეჭდოთ, როგორც არა ცეზურებიდან გრაფიკულად და ასე თქვა, კონსტიტუირებული ტექსტი, როგორც ჩვენ მიჩეული ვართ თვალით, რომ ესეც ლექსი. Cu text, cu titlul, cu cadavșele, cu ce o iubesc, cu zdilit, cu ce se vede, cu ce proza, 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 eseistică, de ce lexi. Se gândește lexi. Mă hoarța mi-a gândit că am zis lexi. Ar adresa mi-a gândit că am spus că am zis lexi. Mă hoarța mi-a gândit că am zis lexi. Mă hoarța mi-a gândit că am zis lexi. Se gândește lexi. Ontologiuri, charcio, lexi. Iar ce și nitraris, și nitrațeria. Mă gândesc la lexa lui forma. Lexia are a priori forma. Ține să are forma aris. Lexia are țereba. Tels, imazera, tels, velze, emisi, literaturului, emisi, pupurțulis, se tocat, sivtreze. Lexi, mudam aris, arat carcoli, cezurebit, დასაზრული გრაფიკული ან თავისუფალ გრაფიკიანი ან რეგულარულ გრაფიკიანი ლექსი რომელიც მიხედვით და ჩვენ შემდეგ ჩვენ განსხვავებთ თქვა ეს კონვენციური ლექსია არ არის კონვენციური ლექსი ვერ ვერ ლიბრია ვერ ბლანია თუ სხვადასხვა მაგრამ ლექსი როგორც ასეთი ჩვენ მოგვეცემა მისი სემიოტიკური ან ნიშნობრივი სახით ესა ნიშანი იმისა რომ ეს არის ლექსი მაგრამ პროზა პროზაც კი ბატონო მაგრამ როდესაც პროზაზეა ლაპარაკი, პროზაული ტექსტი შეიძლება იყოს ასეთივე ტექსტი, როგორც შეიძლება იყოს ფილოსოფიური ტექსტი, ან ბიოლოგიის ან გეოლოგიის, რა ვიცი, მაგრამ მე ვერ ვანცხოვებ იმას, ეს პროზაიკოსის ტექსტია თუ იმის ტექსტია, თქვა, მაგრამ ბიოლოგიის, თუ იქ არ არის ასკრული და სქემები და არ არის ფორმულები და შემდეგ. ესე იგი, ის გამიდა, რომ ჩვენ უკვე გვაქვს რაღაც ერთი აპრიორული განწყობა იმისადმი. Შეიძლება ამას განწყობაც არ დავარქვათ. ისევ და ისევ ტექსტურა დავარქვათ. სემიოტიკური ტექსტურა დავარქვათ ამას ლიტერატურისა, რომელშიაც ეს ლიტერატურა ჩვენ გვეძლევა როგორც ერთგვარი ჩარჩო წინასწარი გაგებისთვის.
რომ ჩვენ გვაქვს საქმე ლიტერატურასთან, მაგრამ ლიტერატურა ძალიან ფართო ცნება არის, ხო? Ჩვენ ამიტომაც ვიგანებთ ხოლმე მის სინონიმად, როცა გვინდა რომ უფრო მეტად დავაზუსტოთ, ეს არის მწერლობა, ვამბობთ. Ანუ ეს არის საისტორიო მწერლობა. ეს იმ მწერლობაც არის ისეთივე, ესეთი ნეიტრალური გაგება ლიტერატურისა, რომელიც საკუთრივ ლიტერატურაზე არ გველაპარაკება. Ესე იგი, ლიტერატურის ესენცია სულ გაგვირბის. Sad rჩება ლიტერატურის ადგილი ამ შემთხვევაში. Აი ეს არის პრობლემა და აი ამისთვის გვჭირდება ჩვენ სწორედ ფილოსოფია, რომ ფილოსოფია არა იმ გაგებით, რომ ფილოსოფია იძლევა რაღაც იდეებისა და რაღაც აზრისებისა და შემდეგ და შემდეგ წარმოქმნის ესეთ რაღაც მანქანურ ველს, არამედ იმ გაგებით, რომ ფილოსოფიას შეუძლია რაღაცნაირად გზაზე დაგვაყენოს. Gzaze dagveqenos literaturis gagebis gzaze. Anu im gzaze, romelits aris mimartuli araliteraturuli sazrisis, arbet literaturuli tekstis da misi logikis აღსადგენად, თან და უფრო ზუსტად მეტალოგიკის აღსადგენად, იმიტომ რომ ლოგიკა ამ შემთხვევაში შეიძლება რომ უძლურიც კი იყოს საკუთრივ ლიტერატურის გაგებისთვის. აი მე რამდენად ვარობ ხო სიტყვას გაგება, ესე იგი ლიტერატურა არის ის, რაც მე უნდა გავიგო. Da, აი ეს გაგება უკვე არის ფილოსოფიური ტექნიკა, ფილოსოფიური საქმე, ფილოსოფიური მოდი ასე ვთქვათ საკითხი, რომელიც გველაპარაკება იმაზე, თუ როგორ კეთდება ლიტერატურა. Იყო ესეთი ცნობილი ლიტერატურის ცოდნე ბორის ეხენბაუმი, რომელიც 1919 წელს დაწერა ერთ-ერთი აი რუსული ფორმალიზმისთვის ერთ-ერთი ფუნდამენტური ტექსტი, რომელსაც ერქვა как сделан шинель Гоголя. Ану როგორ არის გაკეთებული შინელის გოგოლის შინელი, და კარგი იყო რა შინელის გოგოლი, შინელის გოგოლი და გოგოლის შინელი. გაკეთებული. ის კი არა როგორ არის დაწერილი. ეხება უმსეგენი არ შეიძლებოდა. როგორ არის გაკეთებული. ესე იგი, ლიტერატურული ნაწარმოები აქ უკვე იგულისხმება, რომ არის ის ნაწარმოები რომელიც იწარმოება. იწარმოება ცხადი არა სამრეწველო გაგებით, თუმცა არც ეს მომენტი არის გამორიცხული, წარმოების მომენტი. ესე იგი, კეთდება ნაწარმოები, არის გაკეთებული, ნებისმიერ ტექსტი არის, უნდა იყოს გაკეთებული. ამ გაკეთებულობაში იგულისხმება ის, რომ ჩვენ გვაქვს საქმე ტექსტთან, როგორც ასეთთან, ტექსტთან, როგორც რაღაც ესეთ კონსტიტუირებულ, აგებულ რაღაცა პრინციპებით, რაღაცა ტექნიკებით, რაღაც მანქანებით, თუნდაც აგებულ სინამდვილესთან, რაღაცა მოცემულობასთან. Უნდა გითხრათ, რომ ახლა მე არ მინდა ძალიან გადავიჭრა ამ თემაში და ამ ტექსტმა ძალიან დიდი ნებათაღელვა გამოიწვია თავის დროზე რუსულ კრიტიკაში, თუნდაც ის ფაქტი, რომ ის საკმაოდ არ მიყვარს ხოც ეს გააკრიტიკა, მაგრამ გააკრიტიკა ისეთმა დიდმა ლიტერატურის ცოდნემ და ფილოსოფოსმა, როგორც იყო მიხეილ ბახტინი, მაგრამ ბახტინსაც საკმაოდ ბევრი აქვს გასაკრიტიკებელი, ამ გაგებით გასაკრიტიკებელი ბჭყალებში, ნახევრად ირონიულად ვამბობ, იმედოვნებ, რომ არ მიყვარს მეთქი, არ მიყვარს ამ სიტყვის შეთმოხმარება, იმედოვნებ, ძალიან გავულგარულდა და ძალიან პროფანიზაცია მოხდა ამ სიტყვისა. Მოგეთ, რატომ მოიყვანეს მაგალითი, რომ ლიტერატურ ნაწარმოები არის ის ნაწარმოები, რომელიც უნდა გაკეთდეს. ის კეთდება და ეს გაკეთებულობა არის მთელი 20-იან წლების სახელოვნებო და არტისტული პრაქტიკა. სხვა შორის
Ramagis pasuhedat, tumca principii ehmiane bamsagit, imam veociens lepsi, daice, da, este ti tractati, tu manifesti u prozustat, rumsa cerkva selani, cartini, gagete boli suratevi, rumlis autoric, este italian dit, rus, mhatvartan, filonovtan, iki dosrobici, men, pskoviti, novi, da, kide, vracebi, iko, čueni, didi, mhatvart, David Kagabadze. David Kagabadze, s čem ok me deba, surat, gagete bulobis, itket deba, surat, surat, jari mekanikuri, ar mekanikuri, ara, a este ti, nulgaru, di gage, vitarmet, a este ti principi, sadac, mekanicizmi, ჭარბობს ორგანიზმის. Სვაჟუც ბევრი სხვათაშორის კიდე ვიგროვდა, მაგრამ კანტის თეორიაშიც, ესთეტიკურ თეორიაში, ფროსტად კანტის შემოქმედების თეორიაშიც რაღაცნაირად ეს მომენტი ფიგურირებს, რომ ნაწარმოები ამბობს კანტი უნდა იყოს გაკეთებული, მაგრამ უნდა ტოვებდეს დაბადებულის, ჩენილის, გაჩენილის შთაბეჭდილებას. Andamis iluzia, andamis mednaglebi corelati unda igos. Aehla meore mehvaxen magloba. Aehla me rahan vaxen ehembaumi, ikaris meore didi figura, rusuli formalisturi criticisa, nesadis Victor Shklovsky, არჩეულებრივი კრიტიკოსი, ლიტერატურის ცოდნე, თეორეტიკოსი და ბოლოს ესეისტი, რომლის სტილმაც ძალიან დიდი გავლენა მოახდინა მთელი შემდგომი პერიოდის რუსულ ლიტერატურ კრიტიკაზე, რომელსაც აქვს შრომა, რომელსაც ჰქვია ლიტერატურა კაკ პრიომ, ანუ ლიტერატურა როგორც ხერხი, ილეთი. Ხო, ესე იგი, ეს ილეთი ძალიან კარგად მუშაობს ლიტერატურულ კრიტიკასთან, ისა ლიტერატურულ ტექნესთან მიმართებით, მეტნელა განვითარებ ამ შევეცდები ყოველ შემთხვევაში განვითაროს, იმიტომ თქვენთან ერთად ვფიქრობ ახლა. Რა არის ეს ილეთი? Არიან ავტორები, სადაც ეს ილეთი აშკარა არის. Ეხა შორს ვარ წავიდეთ, აი ქართული ლიტერატურა, ქართული მწერლობა ისევ და ისევ. Ეს ილეთი ძალიან კარგად ჩანს, მე პროზაზე მაქვს ლაპარაკი, იმიტომ რომ პოეზიასთან მიმართებით ცოტა სხვაგვარი ვითარება არის. Ბარემ ეხლავები თქვი, დიდი ჩართული კი გამომივა, მაგრამ ტექსტში როცა ვწერ ხოლმე ჩართულები არ მიყვარს მაგალითად. Ვცდილობ ხოლმე ცალკეციან დადებად გამოვღო, ამ მხრივ შკლოვსკის ბაძავ ხოლმე, ეს კი ჩემი პრაქტიკა. Ესე იგი, არიან, ხო, პოეზიაზე იყო ლაპარაკი, რომ პოეზია შეიძლება ძალიან სადავო აზრი იყოს, მაგრამ ლიტერატურა არის და არც არის. Პოეზია ცოტათი მეტია, ვიდრე ლიტერატურა. Ამით ლიტერატურას კი არ ვაკრინებ, მაგრამ იმიტომ რომ პოეზიაში არსებითი არის ეს ბანალური აზრია, რა თქმა უნდა, მაგრამ ხშირად ბანალურობასაც თავისი აქვს მნიშვნელობა აქვს. თომას მანი ამბობს, რომ არ არსებობს ბანალური აზრიო, ჩნევინ ამბობს მაგას, რომ მე არა ვარ ასეგურებია თომას მანი, მაგრამ საბოლოო ჯამში თან ეს აზრი ძალიან მომწონს, რომ ერთი და იგივე ხშირად არის ხოლმე, ხო, რაღაცა აზრი და ისა და ვამთხო, ხო, კაი, არ გვეტყვიან, რომ არა კაცო, ეს ხო იცი, ვისი ის არის, და ხო, მაშინ კი, მაშინ კი. Ეს იგივე ეხება სხვაშორის ავტორსაც, მე მგონი აღარ მახსოვს ეს, მგონი დავიმოწმეთ ლექციაზე. Შეიძლება უნივერსიტეტში მოხდა, ამას არ აქვს მნიშვნელობა. კარლ კრაუსი ძალიან საინტერესო ესეთ ფილოსოფოსო მოაზროვნე იყო გერმანელი, რომელსაც აქვს ეს თვითო თეზისი. საკმაოდ დაუნდობელი გულისიღრმე, თუ ჩაღურმავდებით ამას, შეიძლება ძალიან ბევრი დავთანხმდეთ და შევთანხმდეთ კიდეც. ნაწარმოები ჩვენ მოგწონს იმის გამო, რომ ვიცით ვინ არის მისი ავტორი. Იმიტომ რომ ძალიან ხშირად ესეთ ტესტირებას, ალბათ თქვენც მოგიხდენიათ ეგეთ ტესტირება, რომ რაღაც ჩვეულებრივ ავტორს აიღებ, კარგ ავტორს, ნორმალურ ავტორს, თქვათ, პოეტს, და მე მაქვს ხოლმე ეგეთი ოჯახში სხვა შორის, და ბევრნები, რომ ნახე რა კარგი ლექსი, კარგი, ვისია? Გალაქტიონისა. Გალაქტი,
Harget galactioni sa era misia o guardiarmi de dava sahilu. Cargi poeti. Cai da ra ra ria chlai. Se da uce uce bitre uce bitre bucur sa gutar tautan simatlis gargevas. Ra ra ria. Mi autoriu promontans tu textiu promontans. Ce mi zor rom romer sub romer sunt da vento. Zegi na na ta im textis biografia textis backgrounds. Textis background sam și întoarce autorizații situația este tot titon text. Am tot înțeles un text an mi-ar trebui că un aragva cu segeti cu etri damu că de bune bărșirat. Ușac mod gamos stil critico sebsatski. Tu cărgat mărsos, tu mi-ți mersi de bărb. Gătul Iuri Olișasa cu să seti îmi tot text scăci nu ca să gebi este spana viazriet că tavis energetica tavis factura tavis textura da Olișasa cu segeti so itrul operat textor usi romelomel grat autoris sașul autoris să asem goniaro rozgura mesati întru da asem goni când ar trebui să fie ciobio, ar trebui să fie alvarbut. Deci nu mai e ca în loc de mecanicul, dar am chit, am de unde se textează schitul, am trecut în ciobul privată. Uce, prava, chit, cu soha, cu soha, cu dinamica, cu la perioadă, cu la copilatul. Cic și veci dvizros, imis, agint dvizros, turme, soha, forma, soana bici, forma, și parvia, timeș, im autoris text și de copilatul meu, Dostoevski, imis, este texti, dar s-a clișat în țări evidente, uce vigzno, s-a factura, s-a dinamica, s-a emoțiune negativă, s-a texti, am gândit. Tavida ne simte, am gândit, că da, și-a legat, și-am gândit, că da, și-a legat, și-am gândit, mecanicul a gândit, că da, și nu știu, el bat bat este narativul textii, care s-a izsetit cu dialogii de aici. Da, ucep, are se gândit ce întrebi. Hai să ezgațile vii tu progarga ce ans holme, cu at vizualul hello ne vei știi, cu at kino și anima și cu at patroba și mitoru, e ca să gândi e mai la. Ai e șrebi, e textualul șrebi, e te vodici pacturul șrebi, ți-a nici nu luva ni adis, am și întrebat și literatura și da, mi-am dat să literatura, ce e deba, albat, pirvel, ovlisa, ai spacturit șegdzne bada, mehatresarva, pire, panica mea, sau bas literatura, sniftiere baze, magram aici, șem de șem de grot să gada, alt șem de lecție, și tu, am smova, megben mova, sreptki de ca am tit tema ze la barak, sura, alt literatura, sniftiere ba, riscan ședgeba literatura, literatura rogorț, literatura rogorț, artefacti. Artefacte martu țigni hoara, lisa, lisa, hotași, ceasmuli, da, pili, ikneba, tu scrie, da, ikneba, tu rai, ikneba, colșu, tu ai șlite, țigni. Ai se ciula pri țigni, romul se ciun, țigni, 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 mai țigni, mi-ți artefacte, n-are, da, mă uit, dacă au șlibuli, cartul și țigni. Cornelica, care s-a susținut, nu s-a zăvărut, signi, modis, bernul situidan, signus, romulic, nișnus, asonișans. Da, ai, esaris, ai literatură, literatură, ce-o, litera, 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 esaris, is pirveladi, anu asonișani, anu isriscana cedgeba texti, misi pirve, ai nulovani done, textisa. Romni cedgeba, ara situebizgan, ara mea sakutri asoebizgan, ara im Shakespeare-ul Hamlet-i, el sino uceb, tamu im tamu gemata, ho, kider ti aluzia, ho, el sino ras terasa zemgari Hamlet-i, om se gitrebi, ara skitulub. A situebs, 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 toxida des, texti, aristole des, situebs, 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 magram, ce tu zalian, ce au urmat de vite, saris. Asonișnebi, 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 romle, romle, ta, șem de găseti, fenomenologii, realiterație, bice, izlevaro, ciuen, muvihel tot, ai, tavari esenția literaturii sa. Romesaris, texti, romeliț, Xoveba textii romelic, tavis texturas, tavis pacturas, tavis texturis, tavis pacturis, mihma malas, gidev,
literaturii sragața monacems. Romlisi șesasurelatat, ce nu-i deba, mravul gvar, iar ert, gvar, iar ert, iori, sam, iar medisti, mravul gvar, expoziție, steli, steli, ragațneri, nagati. Anu, ai să ti camusahuli, texteri, camusahuli, varum, să-ți cacinia, ai să ti veli, romeșe, ciuncev divart, eticare, bit, meorit, ragațe, gati, ampiladuri, titko spurcile, am purcile, zgadasula, esaris, aramarto, gada purcile, aramarto, per ilustrația, aramed, ragațe, ampiladur, egeti, meșic, casula, ragațe, egeti, tarbaș, zen tarbaș, o tahtian, o tahtii, da, ragațe, un abadra textigos, da. Ai văzut, ramdeni, șrebi, modis, literatura, zemgelul, asta, ucep, ca cu ce e literatura, e sa filosofia. Sad, ali sa filosofia, sad, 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 unda, mi ucinot mas, adgili, literaturis, literaturis, როგორც აი მე მდდა მე თქვა ხელოვნების დარგის მე თქვა არც ხელოვნების დარგი არ არის ლიტერატურა ესე იგი ესეც მე მე ძახ ვიტყვი პოეზია მე თქვა თლათ ლიტერატურა არ არის ცოტა მეტი არის ლიტერატურაც აი ლიტერატურაც კიდე უფრო მეტი არის ვიდრე ხელოვნება აი სად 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 უნდა ჩაჯდეს იქ სიბრძნე Sibrdzne, stilul pe care l-a dat, ce l-a dat, alop, idețrom, im ga gevit, armin de rog, el a pedavit, o teorie bande. Im to teorie bi, goete se arigos, nevisme teoria, carma valia de nacis, perian, holod, am holod, si tot ce mi-s hia, o e buli da, ucuda, eu, da, am izanit, sudi, ska, gava, sudi, da, pskare, dișe, mu, kto, zid, goete, sam, azi, sam, gramasiaris, im to teoria, aris, hovel, twist, oltvis tumcat semantikura teoria sul teoria și alperi არის am gegebi dasazoqi teoria nișnos xedvas teoria es aris xedvis ragatsneri veli magram teoriuli ჩვენ არ გვიყვარს teoriuli literatura ჩვენ არ გვიყვარს ხელოვნური ლიტერატურა. Ჟან გოქტოს არ ხო კიდევ რა ნუ შექმნით ხელოვნურ ხელოვნებასო. Ლიტერატურული ლიტერატურა არის, მაგრამ თან მთელი პოსტმოდერნისტური ლიტერატურა არის სწორედ ლიტერატურული ლიტერატურა. Ამას რაღაც უშვებით ხო ჩვენ. Ასე რომ აი ეს პრო ე კონტრა იმისი თუ რა არის ხელოვნება და რა არ არის ხელოვნება, რა არის ლიტერატურა და რა არ არის ლიტერატურა, რა არის ფილოსოფია და რა არ არის ფილოსოფია, ერთმანეთზე არის გადაჯაჭვული, იმიტომ რომ დღეს ფილოსოფია ყველაფერი და არაფერი, დღეს ლიტერატურა არის ყველაფერი და არაფერი, მაგრამ ეს ყველაფერი გამოიწვია არამარტო ინსტიტუციურმა კრიზისმა, ლიტერატურისა, რომელიც სწორედ ამ პოსტმოდერნულმა ნაკადმა მოიტანა, ხო? Adamianis, tuiton Adamianis gagebidan odis ეს ყველაფერი, ხო? Ერთი sociologi მეოც საუკუნის Siegfried Sigmund Baumannia ბოსომ ჩვენ გვაქვს საქმე თხევად ადამიანთან. Ეს თხევად თხევადობა რას ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს ისეთ ადამიანთან საქმე და ისეთ საზოგადოებასთან, რომელიც არ გულისხმობს რაღაცეთ ბურჯებს, რაღაც აკუმულაციას, ეს ყველაფერი მიედინება და სხვა შესაძლო ისეც ჰქონდა ისა, რომ ადამიანიც ესეთი არის, ციგუჩის შილავეკა ჰქონდა ესეთი თეორია. Ნუ თეორია არ იყო მთლად, მაგრამ სხვა შესაძლო ისე, როგორც ყველა დიდი მწერალი, ზოგ თეორიაში მოისუსტებდა, ყველაზე საეჭვო არის ამ გაგებით და ყველაზე ადვილად გადასახედი, თქვა ტოლსტოის ცნობილი ტრაქტატი, ხო, რა არის ხელოვნება. Იმიტომ როგორც კი ცით არის ეპოქები, როდესაც დგება თეორიის დრო და ეს თეორიის დრო ყოველთვის ემთხვევა ხოლმე კრიზისების დროს.
თქვათ რენესანსის დროს არავის არ ეცალა იმისთვის რომ თეორიები შექმნილიყო კი ბატონო იყო რაღაც თეორიული მცდელობები და იყო რენესანსის დროს ასული ფილოსოფია დიდი ფილოსოფია მარტო პიკო დე ლა მირანდრო და მარსილიო პიჩინოკ მაგრამ არა ხელოვნების თეორია არ ყოფილა ისე როგორც ანტიკურობას ხელოვნების თავის თეორია არ ქონია არისტოტელე ნუ ვიტყვით არისტოტელეს მიმესის თეორია ეს დრამის ხელოვნებას ეხებოდა და არა საკუთ ხელოვნებას ჩვენ საკუთ ხელოვნების არანაირი ახლა უფრო დიდი რაც ანტიკურობამ შექმნა თქვა ქანდაკებაში არაფერი არ ყოფილა იმას დიდი არაფერი არ შექმნილა მაგრამ ანტიკურობაში საერთოდ არის ყველანაირი ტექსტი არის და რა ტექსტები შემორჩენილი ჩვეულებრივი ტექსტები რომლებიც აღწერს აი ანტიკურ ქანდაკებებს იყვნენ ესეთ ფილოსტრატეების დინასტია იყო ფილოსტრატე ცრუსი ბამა შვილიშვილი ისე რომლებიც ამასვე ექფრასისები ექფრასის ანუ მისი განსიტყვებანი და ძალიან ბევრი ქანდაკება ანტიკური სწორედ ამის მიხედვით არის შემორჩენილი მაგრამ ორ შემთხვევაში ამით იმის გვქონდა რომ არის ეპოქები როდესაც დგება ეს პრობლემა რა არის ლიტერატურა და ეს რა არის ლიტერატურა და რა არის ხელოვნება და იგივე რა არის ფილოსოფია ყოველთვის დგება მაშინ როდესაც არის კრიზისული პერიოდი ასეთივე პრობლემური არის დღეს საკითხი თქვა რა არის კრიტიკა ხო როდესაც კრიტიკა ძალიან იყო აი თავის გარიჟრაში არა თქვა ჩვენ აიღოთ თქვა საკუთ ხელოვნებაში თქვა დენი დიდროს ეპოქა დიდროსი რომელიც წერდა თავის ცნობილ სალონებს ანუ ფრანგული ეს სალონები იყო გამოფენების გამოფენა საგამოფენო რეპრეზენტაციის წინასწარი ფორმა რასაც ჩვენ გამოფენას ვეძახით მაშინ ეს ხო სალონები თუმცა დიდრო არ ჩვეულებრივი თეატრალური კრიტიკოსიც იყო ნუ კრიტიკოსი მთლათი დღევანდელი გაგებით არ უნდა დაწერა თავის არაჩვეულებრივი ოფუსი პარადოქსი მსახიობის შესახებ ეს ცალკე თემა მაგრამ თავი ერთ რამეა რომ კრიზისულ პერიოდებში იწყება უკვე იმაზე მსჯელობა თუ რა არის პოეზია, რა არის ლიტერატურა, რა არის თვითმწერლების მიერ, თვითონ არტისტების მიერ, არტისტების მიერ ტრაქტატირება, მოდი ახალი სიტყვა მოვიგონე მე ახლა, ტრაქტატება, დალაგება ამ ყველაფრისა თუ, მაგრამ როდესაც არის ზეობის პერიოდი იმისი რა ქვია, ხელოვნების ან ლიტერატურის ამ შემთხვევაში პოეზია შეიძლება ვიგულისხმოთ, ჩვენ შევთანხმდით მეტნაკლებად მოგაპარეთ ეს აზრი რომ პოეზია მთლად ლიტერატურა არ არის არა აი იქ უკვე ამ კრიზისულ პერიოდებში კაცილებით მეტად უფიქრდება ადამიანს თუ რა არის ლიტერატურა ეს რა ბორხესი რო გავხსნი და ბორხესის შემოქმედება თავიდან ბოლომდე ეს არის აი ამ აზრის გარშემოტრიალებს რა არის ლიტერატურა რა არის ის არ არის მწერალი რომელიც თქვათ დაჯდაფლობებივით ან ბალზაკივით და დაწერა თქვათ რაღაც სარაცინი ეს პარტი გამახსენდა ეხლა უცებ მაგრამ ეხლა უნდა მოვთოკო მე მთელი ჩემი ეს ალუზიების არის რემინისცენციების ეს ძალიან პოსტმოდერნულ ლექციაში რო არ გადაგვეზარდოს და ისე დავბრუნდეთ ამ საკითხს ფილოსოფია ფილოსოფია ძალიან მაცდური რამ ლიტერატურისათვის თუნდაც ძალიან კარგი ლიტერატურის ცოდნების შემთხვევაშიც კი აქ შეიძლება გავხსნოთ მესამეჯერ მოვიხმოთ ეს დიდი გვარდა სახელი რომელიც დღეს ძალიან მოდური არის და მოდური არა ესეთი ხა ესეთი გამკილავი იმით კი არა ინტონაციით ის მართლა დიდი მოაზროვნე იყო ეს არის მიხეილ ბახტინი ბახტინმა შექმნა ორი დიდი თეორია რომელიც საფუძვლად დაედო შემდეგ და ამით მოწამლა მთელი შემდეგი პერიოდის ლიტერატურული კრიტიკა. ბახტინი კრიტიკოსი არ არის. ჩვენ უკვე შევთანხმდით მეტნაკლებად თუ კრიტიკოსი არის ის, რომელიც ეხება მიმდინარე ლიტერატურულ პროცესს. ახლა რო დაიჯდეს ახლა ადამიანი და დაიწყოს თქვათ ტექსტის განჩხრეკვა თქვათ რომელიმე ну, вот, что осагунес византиური რომელიმე ტექსტის, თქვათ, სარე византиური სარეინდო რომანისა. ავიღოთ. დაჭდება, დაჭდეს კაცი და წაიკითხოს ხელახლა, ჩემამ პერმა წაიკითხა, მაგრამ ესე რიგით იმაზე ვა თუ სპეციალისტი არ ახა, თქვათ, რომელიმე византиური სარეინდო რომანის ტექსტი, თქვათ, კალიმაკე და ხრისორე. ან ხრისანთო და დარია. ან დოროთე და ქარიკლე, ან ეგეთ ტექსტები. а თუნდაც აი შუა საუკუნეების არა ქვია ქართული აღორძინების დროინდელი ისინი პოეზიის ეს ტექსტები ან რომელიმე ან მკვდარი ტექსტები
Textii arisis, textii arimcutari, mașii rățăți swimmere, mas arkit huloben. Mas masobriva arkit huloben. Anu mistea ne medrove bi arkit huloben. Magram. Rodaj, descat sida, caikit hoses bizantiuri, sarid romanis texte bida. Ic, tanemed, imisi, dacă im contexti scaut halisine blat, era contexte bizaris, mașii. Moahtin a smis reducile vașe, iar am uitat să le sa interesul semioticului text, imagram. Criticul analizei tu daiți, o criticul ganciare cu tu daiți, o sa ți-l am drumul roba și al mâci deva. Imitoro, ce tipi roba dic și ei mizgam rom, misi autoria arbicit. Roce țarvici, ce în texti s autori, exalient ze imitoro, dala un neburat ce în stilul prom, mis autor tankondes, rați n-ai da muchi de buleba. Arbici texti, da, e tulup. Va analizez criticul, la drugos criticos, literatul criticos, anu instituțiuri criticos, ara ubraut criticos, ar vesu et instituțiuri criticos, ragați instituțiuri gildi s-ar mod genitex, e s-ar absolut, ședec s-ar mod, s-a priori, uke ara s-ori mimatule bit mi-am divar. Zeg, texti, texti unde aigo, criticos i-am ce-am trebuit și zed mediaris. Criticos, iarci de bătut, când garda sulip, periodisimas. Mergeți, tunel zalian, din dida genialului text, David Tahmaș, David Guramaș, unis, chiarul lui Zaphul Iroavu, meda David Soi, criticul lui Tkvati, Gaganș Regua, Rax, ca să zicem, genialului text, iaris. Mici avar de bine, uherhum gumari, ubeșco, uherhum gumari, mar meruavu, tkvati, ambabe sarioni, sambebi, ce mi-au sahvarele spoetis, narul Trevandeli, sahvarele studii poetis. Chiar în aulisa, mi-am și întrebat, mecneba, stalin, sori, da, mucide, poliba, sori, intenții, îmi dori să trăiam de literatură, procese, snațini, da, i s-ar istre, tanametrove textiari. Da, este tanametrove, mă ghidă, salgem gelobist temaris, era aris tanametrove, uba. Ai hot stil, opro, tan armi, dar o trebuie să îmi dori să am chemrieri, luc, mada, ragați mi dar o să atrați polos tu și mă vin acum, mai înțar și le bar la patru. Tan medru bari, vă lăze problemuri, dar vă lăze crizisului, mă dui asta, snebați. Armasos, vi s-a exprimat cam de tan medru, suhat, o pis sud literatura. Este ce e bazalian, se ti polemicul sa gani, osmagram, magram, ეს მომენტი არსებობს, ხო? Როდესაც აი დღევანდელი ქართული ლიტერატურა, ძალიან არ მიდოდა ამ თემაზე შევხვდი, მაგრამ დღევანდელი ქართული ლიტერატურა, რომელიც არის საკმაოდ მრავალფეროვანი, ძალიან ტევადი, ძალიან პროდუქტიული და ასე შემდეგ, შეიძლება ну ვიღაცას მოეჩვენოს და ვიღაცამ თქვას და შეიძლება რეალურიც იყოს ეს, ცუდი ლიტერატურა არის, თქვა. Და თანმედროვეები, მაგრამ ასე ითხულობენ. Cotigni smagazie și cu atât ce roșeu de ce unda. Ai gândit că tu ești cu atât leu care cel istor nu gânsa că trebuie. Mi se cu atât novele vii, mi se genial de novele vii. Tom Tsar Romani bici gărgeți. Da, cu atât ești dos omul metan metru prozaicos și text tim tan metru prozaicos să egit. Sim tu ești credov și sari sarke. Sari sarke. Isar isimut. Mă la bărbu am știut că și ce olu de sașvalu statisticur. Mazerakia, kit hoze romlis pisat, robot scuam de ce nașul lit hoda, mosaloția. Magram, nu, tanmedrove literaturi sunt kit hoeli, mosaloții sunt kit hoeli, zalian se ne lăce ele, ba, mici de schon, tanmedrove literatura, scrisul literatura, sindrul și vă desari sugur literatura, ho, este alții literatura romeli cuen. Cuen da un neburat, mă gwezleva, tu și mă gwezleva, mas mediuri arhebit. Tamedru, literatura este mas medializația mohta. Da, am mas medializația mă. Șecna, i sașualobi sindromi, romlis sașualobi scenat, sa tot ari sunt îndirebuli, tamedruve, adamian. Și el mă zic că tot adamian scermier, mi-ar fi. Tu zalien ce au urmat de bi, meșinier zalien ce au urmat de timp, tot și el va ochi de un promzi meșete, că bam de mi vizit mara. Ehla, isă da brun de tema stand, isă da isă. Es filosofia. Ristpis filosofia. Radom filosofia. Ristpis ra ra
ადგილებში, რა ტოპოსებში, რა სივრცეებში ჩნდება ფილოსოფიის ადგილი, სად გვეპარება ფილოსოფია, სად შემოგვეპარება ფილოსოფია. Იმერე პრო ფილოსოფიური ლიტერატურა აპრიორი შეიძლება ჩავთვალოთ აი ამ გაგებით, ქართული გაგებით, ცუდ ლიტერატურად რა მხრივ იცით, რომ ლიტერატურას არ უყვარს რიგორისტობა და ამიტომ ის ლიტერატურა, რომელიც ფილოსოფიაზე არის დაშენებული და არა ანუ სიბძნეზე, მარტო სიბძნეზე, თვითკმარ სიბძნეზე, ანუ ისეთ სიბძნეზე, რომელიც არის მოშორებული მთავარ განრიდებული, უფრო ზუსტად, აი მთავარ თვისებას, აი რომანი გარდენი ამბობდა, რომელი ფენომენოლოგიური ლიტერატურის მთავარი ფუნქცია და თუ რეცეფციის, ეს იყო რეცეფციული ლიტერატურის ცოდნაობის და რეცეფციული ესერგის ერთ-ერთი ფუძემდებელი, არის გაკვირვება, უბრალოდ განცვიფრება და დაგვაუბილეთ ამით, განცვიფრება. მაგრამ ეს განცვიფრება, მე და სანამ განცვიფრებამდე მივიდოდი, სიტყვას ვეძებდი და თქვი გაკვირვება მეთქი. გაკვირვება სხვა რამე არის. გაკვირვება ცივიგრძნობაო შედინგი ამბობს. ესე გაკვირვებით შეიძლება ძალიან ბევრმა რამემ გამაკვირდეს ლიტერატურაში, ლიტერატურული ტექსტის რეცეფციისას, აღქმისას, მაგრამ განცვიფრება არის, განცვიფრება უახლოვდება აი იმას, რასაც არის ოდლე ფილოსოფოსის პირველ ფილოსოფიური ტექნიკის პირველ ნაბიჯს, პირველ მიზეზად სახავდა. გან შევხედე და განცვიფრდი და თქვი, რომ აი რა არის აი ამ ცის კიდევ იქით. ცის იქით კიდევ რაცაა. ეს უკვე გარკვეული პოეტური ის არის, ხომ? ესე იგი პოეტური ინტენცია არის, მაგრამ ცნობილში ეს არის ის საფუძველი ფილოსოფიური რეფლექსიისა, რომელსაც უკვე ჩვენ შეიძლება, ჩვენ კი არა, ამ შემთხვევაში არისტოტელემ თავისი მეტაფიზიკური კონოტაციები მოუძებნოს და მოუძებნა კიდეც და ასე შემდეგ, მაგრამ აი ლიტერატურას არ ყოფნის ეს. არ ყოფნის, ესე იგი, ლიტერატურას არ ყოფნის მარტო აზრი, ლიტერატურას არ ყოფნის არც მარტო საზრისი, ლიტერატურას არ ყოფნის მარტო მსჯელობა, ლიტერატურას აი კიდევ არის, როგორც პოეტს აქვს არა სიკვდილი, არ სიცოცხლე, არამედ რაღაც სხვა, აი კიდევ ეს სხვა. და ამ მხრივ შეიძლება ვთქვათ, რომ ლიტერატურის გაჩენილი, ცოტა ეს სიტყვა, სვედი იმისთვის, რომ აი სხვას გაზგვაზიაროს. ეს იგი ლიტერატურა არის ადამიანური ყოფიერების სხვა, განსხეულება ამ სხვისა. ემოცია და იმ სხვის და განსხვავების. სხვის და განსხვავების. თქვათ, თუკი ფილოსოფიას უყვარს ტავტოლოგია და ფილოსოფიური მსჯელობა ყოველთვის ტავტოლოგიისკენ მისწრაფის და ამ ტავტოლოგიაში ძალიან ხშირად ისეთ ნახულობს ხოლმე თავის ფორმას, არსოსკი და ფილოსოფიური საზრისის ფორმა, ყველაფერი ფორმისაკენ არ იმდრეკილი, ხო? ჩვენ ყველაფერში ვეძებთ ფორმას, ფოდეს ფორმა უნდა იყოს როგორი სავსე. ესე იგი, აი პოეზიას ეს სავსეობაც ძალიან პირობითად მიესადაგება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით სავსე და გადავსებული პოეტური ტექსტები, მე პოეზიაზე მაქვს ამ შემთხვევაში ლაბარკი, მაგრამ ჩვენ ვიცით მინიმალისტური ტექსტები, მაგრამ ამ სავსე ტექსტებისა თუ მინიმალისტური ტექსტების მიღმა კიდევ არის რაღაცა ესენცია, რომელსაც ლიტერატურა ეხება და ვერ ეხება და ამიტომ ძალიან ხშირად გვიჭის ხოლმე ჩვენ იმის თქმა, რომ აი ეს არის ლიტერატურა, ეს არ არის ლიტერატურა, ეს არის პოეზია, ეს არ არის პოეზია, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ისტორიული პერსპექტივა კიდევ და კიდევ ის ავტორიზაციის სინდრომი, რომელსაც ჩვენ მაინც ვებღეუჭები, თუმცა დღეს ავტორობის ინსტიტუტი მოკვდა.
autorii mogda, vada perigada uluce, ciun kitros, vada perigada uluce, taurab kmels, da, amitom, aici paradigma, romuzic, coniuca, conda, ciun la baraki, romuzic, romuzic, ceile baruaim, sam rubrica taurab, literatura sa dumi merteva, romuzic, comarius, mașii rom, ceraris autorii, șemdegaris texti, șemdegaris mkitroeli. Ai dres autorica se gibia mokda, partisarikos, turato mokda autorida, barce mecal, că unda vi se obrua, mi-am dres avargava gdele pamtene se obars, texti, texti logot smocemuloba, ai texti smocemuloba mac amuțurat, ai si, intorhele neirat ganicric, ai texti, dar nu ești, dar am texti, beuri, beuri, rame. Peuriram, ia iseti raz miguanișnev, ce în literatură este niftiere, niftiere, bas magram. Marto este niftiere, bas arari, sagmarisi, mistuisome, literatura, literatura, șevirgo. Arts esteticuri ai. Ki, esteticuri si am un nebatonu, esteticuri, ca se gebia, nebatonu, mihoesti poeti, Mihail Sverdlovic, argi poeti, rusi poeti, maskondasti, saruhal, saruhal, esteticuri, surulidah, și le dvurie, tsalsat, tsalsoho, am tomat tsalsoho, e tsapheba, e la literatura, stresim, de nimic, tholi, ca și literatura, sroh, sigur, ga i hibi, e go nebatam, teli se niari, e hlagaci, da, halikasta. Este tip quasi literatură bisa, este tip coach, evirom, lebit sa sauli, ah, sim, tu rogul la daice ros motchroba, rogul la daice ros romani, rogul la daice ros lexi, sa tu texti rogul la daice ros nu este, am zemet si suele harci, le bai o sa magmagram. Am să stau și să acționez, ca gaci să dai liberul literaturii, agente ebirom, lebit reclama sucetebe, amimas literatura sa aici ce ar rola parcă obdime mass medializația ze literaturii sa sori da amiște de chiar sta mă subă și un isev da isev gagwek sa sa atuați literatura da uite literatura hteva trebuie să gata etuari seti cultul industriei seti națili cultul industriei sa sa dați literatura mșelobat stalian moduriaris Arctona titluleba culturul obis, nișnevski, eram terlimas, atarebs, logeps, magram, isev daitsev, ubrundebi, filosofia este vam optrom, ai amșem trăvași, filosofia, ra șuașia. Filosofia, ce ești chiar am și în toate tavșieres. Tavșieres, imit omrom, filosofia, ce în Guadzlevs, a im criticul și șefa sebis, pirvela din instrumentarias, romelic, ce deba literatura, sargorț, cegi, tehne, sargorț, ca că te bulobis, ca că te bulobis, nișans, aremet, aim zireul intenția, tu raton unda cauște, sadamians, imis survili, survili, ai tunat psihoanalitic, gagevit, adamian iar musurni ar seba, adamian iar smoț atili ar seba, moț atini ar seba, magram, aes adili, survili, tunat cel cartus, tot cotroașia de rav nebaes, literatura romlica se asecuit acepsta, oxira test literatura sa tot cu erdit cebada, cuen sagutrib literatura, sagutrib literatura, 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 ce vit aiam mass medializebuli literaturis, anda mass medializebuli literaturului simulațis amara.
Magram e simulație, suvas literatura. Arim teli epoca, epochebi, tunățalian, s-a interesat de epochebi, ca să spunem, mai modernistul literatura zgulisho, proiect, a e simulație, am simulație, bisnac, adma, romlic, tanmetrove, și isac, mod pe vreci, sada, pe vreci, se trăsia, chilic, sad, schizoda, și am zis, roșii, a ce nu, tausi, hidebuleba. Ridebul e bă, chiar aceea, ochta mi-si valorizația, anu, mi-spis nișnulov nebisa, da, ridebul e bis minice, barumnic, a priori ma s-ar condam, te ase texte s-ar condam, agram, ai drute ca nu lăba și moi povaese. Ce n-ar fi zis, ca trebuie de licatul literaturii, literatul velci, zane popularului, nazanul meu, dar romlevi, dar ceva, texte vi dar romli, dar ceva, da, drute ca nu lăba și tu, ca i se texte vi dar romlevi, sai tot arăris, cam o care nebuli, da, sai tot arăris, se tot, ca mimoc ceva și romel texti, și el va ita sus, mă maulis, chitrelma. Magram, dacă îmi chitrel zera, îmi chitrel iese, a priori armitis texte, îmi chitrel și de bașua mă valit, îmi chitrel și de bauțil, bat is agenti, literaturul agentura, domeliț, aia mă s-o la pers, acces literatura. Să se a priori literatura, rugăciune, să stii și de bait cu asta, postmodernă, cam de migoane, ce do, ars chiar se vops. Ai a priori literaturul, hirebul, eba, romel text și eba, conesimțit, e zalien, aș care are șansa im hatroba și zalien, aș care are șansa muzica și, ma literatura și uprovoa literatura și sacmotvoa lirebulia, e sada, zalien, șira, daris, iset, care esteticul, da, care mhatul, da, care literaturul, factorul, ze da, mugi de buli, romlic, pir, da, pir, armiganiș, nepsimasu, ai esarit literatura, ai titica, ce ne plătru, ai amașia literatura, ai amașia literaturului, literaturului sazdesian, literaturului hirebule, batu, ai, ales, cnebebi, kahta, titko zedmet, i da, ara prismut kmeli. Arpeșii ar guehmare, ba, isarogot, ai, erzrosalian, ceran mi vaxen, romani, gardeni, da, kidevarian, salian, beuri, literatul, antropologie, schide, salga, mi martule, baris, scot, filosofia și, ai, rusak, itulop, am texte, sara, profesiul litualit. Nu, prorat, înseamnă nișnă lumea de țară, în seriozul lui texte biari, scot. Mi-a luat parcă criticul, analiticul lui texte biari, mă gram. Am texte biari, mă gram, mi-e res, arăt, tamu cât de beli, tschore, bistui sarian, Shelba, tot cancelul Nitski. Tumsa Shelba, a priori cancelul e bine, nimic, tot rase texte, șoule, priubirim, chitrul, iar chitrul, sad, maș, vispisicereba, este texte, vispisicereba, am de gamocule, binaratologie, și trobis, teorie, și da, și șemlic, ristuis, șoule, priubirim, chitrul, rațarunda, catitul, rațarunda, moța din nebulii, ostrom, ichitros, tot filosofiuri, texte, bit, tot. Nu a zis texte, rogor, ți-ar mai tot poldric, ris, tam, rehisit, troba, da, dro. Nu, ac, iset, tu dro, da, troba. Segi, ac, aset, aset, ma texte, mașel, baro, sa tot da, ga, gargui. Nu, surliro, literatura, literatura stara ime, țilobis, da, tu na țara, țaplitis, surlitski, șehces. Mașvin aris, este literatura scritului, aris, criticii scritului, araris. Literatura scritului, magram, rodisa, ragaț pe ragaț momente și tkeba, este ragața situație, vedeți, ai literatura critica, uah, literatura critica, uah, lodeba. Ai aset sacutriv literatura, sacutriv esteticul literatur, teoriul practicas, da, este ce-mi trebuie, dar când zălien sotaris,
literaturii istoria și îmi dau critica literaturii istorie ertet nații de ceva magram dresuri să cerisa da kitvis da sentur literaturi creaturis problema aris ძალიან როგორც თავიდან გითხოთ კრიზისული თუმცა შეიძლება ვინმე თქვა როდის არისო კრიზისულიო ალბათ იყო როდის არისო კრიზისული როდესაც არისო ლიტერატურა ინსტიტუცია მაგრამ აი ასეთ სიტუაციაში რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები გვიჩნდება და ზოგადად კითხვის ნიშნები არის იმისაც ნიდარი რომ მე ვიტყვი რომ დადგება დრო თვითონ ეს დასმა საკითხის რომ არაფერია დადგება დრო არაფერი უსაშველო არ არის პირიქით კრიზისები ქმნიან კრიზისული პერიოდები ხშირად ამზადებენ რაღაც დიდ ლიტერატურ რევოლუციას მაგრამ ლიტერატურა არც რევოლუციებისთვის არ არის გაჩენილი ლიტერატურა არის ისეთივე თვითკმარი ფენომენი როგორც არის ყოფიერება როგორც არის დრო რომელიც მიედინება რომელიც არსად არ ჩერდება ყოფიერებაც რომელიც მუდამ ჩვენთან არის მაგრამ ეს ყოფიერებაც და ეს დროც ჩვენთან ჩვენთვის იმდენად ახლოს არის როგორც თვალთან მიტანილი თითი ის ჩვენი დროა ჩვენი კრიზისული დროა და ჩვენი აი ეს დრო არის რომელიც ძალიან ბანალურია მაგრამ ეს თავის აუტანელ სიმსუბუ თავისი აუტანელი სიმსუბუქით გვეძლება და აი ლიტერატურას ეს აქვს ეს არ მინდოდა ეს აუტანელი სიმსუბუქე მეც და მე ძალიან ბანალური და ძალიან მოძველებული ფორმულა რა ვიცი რა დავთქვა ose chveni filosofia za literaturze laparagob darna sheileba ik autsebat tsamugvetseva kholme isetseba intelektis bernard shaw's aks iseti paradoksuli igeti gamonatkomi ro intelekti eser vneba titkos intelekti ari intelekti es aris iseti mshrali diskusiuli sheileba mshrali arigos malqul shemtkhoshi iseti naqopi adamianis gonisa რომელიც გამორიცხავს იმ პასიონარულობას, მაგრამ აი ნამდვილი ლიტერატურა სწორედ იმგვარ პასიონარულობას, იმგვარ ვნებას, იმგვარ სწრაფვას, იმგვარ ენერგეტიკას, იმგვარ აღტყინებას თუნდაც გულისხმობს, რომელიც აი იმ ინტელექტს ახასიათებს და ამავე დროს გამოხატავს, წერან მე გავხსნა ბერგსონის ფრაზა, ცოცხალი აზრი, ლიტერატურა ეს არის ცოცხალი აზრი, იმიტომ რომ იქ სადაც არის ეს აზრი არის მოცემული თავისი პირველადი ასე ვთქვათ აი იმ დისკურსიული ფორმით რაც საერთოდ ახასიათებს აზრს ან აზროვნებას იქ ლიტერატურა ყოველთვის აგებს ლიტერატურა მაგრამ ლიტერატურა ხო ამაზე არ ფიქრ ლიტერატურა სხვა რა აქვს იმის ფიქრ ჩვენ ხელ ლიტერატურაზე ვლაპარაკობთ როგორც პერსონაჟზე არა თითქოს ადამიანზე ხო თითქოს მის ანთროპოლოგიზაციას ვახდენ ჩვენ ლიტერატურა გვინდა რომ ხა წარმოვიდგინოთ რაღაცნაირად ისეთი ადამიანური სახით ლიტერატურა მწერალი კი არა ლიტერატურა არა ტექსტი არამედ ლიტერატურა ესე იგი ლიტერატურა როგორც ასეთი ლიტერატურა პარ ექსელანს ლიტერატურა რომელიც ჩვენ გვეძლევა თავისი პირველადი რაღაცა სუბსტანციის სახით და ამიტომაც არის რომ როგორც გვახსენებთ ხოლმე სიტყვას ლიტერატურა ან კაცი რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდეს ეს კაცი რომელსაც ლიტერატურა ჩანაშვილი რომ გავხსნათ ანუ კაცი რომელსაც რაღაცა ყველაზე მნიშვნელოვანი მნიშვნელოვნება ხო ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი თვისება არის არა ყველა ადამიანსაც უნდა რომ იყოს მნიშვნელოვანი რაღაც მე ხანდახან საკუთარ თავს გამოვიჭერ ხოლმე ამ თუ საუბრებს ლექციის დროს რომ უცებ წამოგეწევა რაღაც ემოციური აზრი და ეს ემოციური აზრი არის მნიშვნელოვანი არის ის იმისთვის რაღაცნაირად ითქოს მოწოდებული რომ შენ მეორე ადამიანს
smenel, zantulis, dialog și propadamias, tavic arvodgino, raț, nișnelovani, sahiceni, nișnelovneva, sahiceni, tesari, sob, etadamias, mudamies, mudatitkos, tam eric znov, schome, a sagul, ergotski, am așa, urlom, de baram, nișnelovneva, sim, nișnelovneva, ce am pohvelani, izmuktave, privatul, lespisat, ai sim, nișnelovneva, de scola, feriest, fitrep, reprezentație, da, ce am decorat, ga, ho, ho, rogori, rogori, treho, rogori, tremocle, saganiaris, saganiaris, magramaha, tremocle, sagani, ugaus, Platon se ulisari, soro, filosofia sa kmiarak, tremocle, filosofia sa kso, didev, tan sa kme, literatura sa kme, ai literatura sa sa da, sa kme, vistan sa kme, idev, tan tu tremocle, sa kme, tan ho, Iskonat komiara, literatura, nazarmo je bicare, ara, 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 didi idee, vitare, ara, didi idee, vitare, bicare, va sitve, vitare, ai sitva unda ihos, didi, sitva unda ihos, ar mi ne patetica și gada, vitare, ara, sitva unda ihos, diadi, ai sidiade, sidiade, aris, ai, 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 treba gide, sa gitri, tu, dilema, tu, ara, vitare, ramde, nadari, sidiade, sidide. Acșeleva și să poezii în gușelos, galactia soc, și smagalia didia mainț. Și smagalia didia mainț. Mistui smoil, tu zare, mi sari, holdam, holodro, magalia, marada, marat, hodeva, cinar. E să ghi, și sunt aici o smagalie, ma holodro, magalia, arat, holodro, didebuli, holodro, didebuli, atentari, centuria, i humbra, iraclia, mai se zero, i s-ar scola ze magali, cartoli poetio. Ma gram, tu scola ze didi poeti, scola ze didi cartoli poetio, doha, tari, centuria, zis, mă gasenel, da, tu întari, el s-a.